ვიყოთ, მოგესალმებით. მადლობა მოსვლისთვის. ისე დრო დადგა, მოკითხეთ უნდა დავიწყოთ თავს როგორ გრძნობთ. კარგად, კარგად. ამა ჯინაზე კარგად ვარ. ხომ არ არის რაიმე სიახლე გამოძიებასთან დაკავშირებით, ფორმალური მაინც რაც ხდება თქვენთან დაკავშირებით, გითხარით ესეც. დაზარალებულად მცნეს, უბრალოდ არ გძნობ თავს დაზარალებულად, მგონია რომ ამ ბრძოლაში მარტო ქართული ოცნების წევრები დაზარალდებიან, იმიტომ რომ ხალხის ნების წინააღმდეგ მიდიან. სხვა მეტი არაფერი არც მაქვს. დიდი ნდობა მათი, მგონია რომ მართა რომ გამოჩნდეს უნდა გამომძიებელი ან პროკურორი, ვისაც მოუნდება მართლა აღმოაჩინოს ის პირები, ვინც თავს დამესხა მე და სხვებს და მოუნდება რომ დასაჯოს, უბრალოდ სისტემა არ მისცემს ამ საშუალებას. მაგრამ მოწმის სახით ხართ, მოინ დაბარებული სხვა საქმეზე, ხო თუ სწორად? კი, შემდეგ დამირეკეს სხვა საქმეზე არ ხართ, მაგრამ დაბარებულად, კი, მერე დამირეკეს და მითხრეს, რომ ვიღაც გოგონა მისაუბრა და მითხრა მოსამართლის თანაშემწეობა, რომ ვიფიქრო, რომ მოსამართლის წინაშე დაკითხვას მიბერებდნენ და აღმოჩნდა, რომ ამ შეიძლება საქმეთა სამისოს აქვს შეტანილი ადმინისტრაციულ სამართა დარგვის ოქმი და ორშაბათს ოჩი ჩამიიშნეს პროცესი. რასთან დაკავშირებით არის ეს წარმოდგენა? როგორც აღმოჩნდა, ვარბევდი მანიფესტაციის შესახებ წესებს და ისინი ალბათ არ არბევდნენ არავინ არც ერთ წესს, როცა მოიპარეს ბატონი კაცარავა და ცემით სიკდილამდე მიიყვანეს, ალბათ მაშინ არაფერს არ არგვევდნენ. ჩვენ როცა ადამიანებმა ქუჩა გადავკეტეთ, ეგ აღიქმევა საროდოთ არგვევოთ. ხო, ქუჩის გადაკეტვა იყო ძირითადად პრავა, ამაზე იბარებდნენ ხოლმე, ამაზე იყო. ხო, სავარაუდოდ მეც მაგაზე ვარ დაბარებული, იმიტომ რომ 174-ეს პრიმა ერთი მუხლია და სავარაუდოდ ეგ არის. მე უბრალოდ იმიტომ მივიდა რომ ნახო მართლა რა ამტკიცებულებები აქვს და რა სტანდარტი შექმნეს ზოგადად, რომ მივხვდე რამდენად არის ჩართული საქალაქო სასამართლო აი ამ რეპრესიებში, რომელიც აქვს. ადრე ყოველთვის იყო, ყოველთვის ადმინისტრაციული სასამართლო მოქმედებდა იმისთვის, რომ აქტივისტები და პოლიტიკოსები დაესაჯა, თუმცა მას არ უნდა რაღაცა დიდი რეპრესიული მანქანის ნაწილი არისო, მაინც ცალცალკე ხდებოდა ხოლმე რაღაც ჩვენი პერფორმანსების დროს, მაგალითად ჩვენ გვჭიდნენ და ეხლა გამოიყენეს სრულ პაკეტში შეუერთეს აი სასამართლოს, რომელიც კიდევ ერთი სადამსჯელო ღონისძიება, ტელეფონზე დარეკვა, გინება, მუქარა, სახთან დახვედრა, პოლიციის მიერ ძალის გადამეტება, პლუს ჯარიმის დაწერა ან ადმინისტრაციული პატიმრობა არის ის პაკეტი, რასაც დღეს ხედავთ ქართული ეროვნების მხრიდან. ეს რაღაც ეს ასეთი ტიპის რეპრესიების კიდევ უფრო დამძიმებას ელოდებით, იმიტომ რომ ხედავთ რომ ეს არ მუშაობს. ჩვენ პარალელურად ვადევნებთ თვალს მრავალათასიან აქციებს, ხო? ესეც როგორ გაგრძელდება, ესეც საინტერესოა ხო? კიდე უფრო არის 10 კაცი თუმცემ სადარბაზოსთან, ეგ იქნება კიდე უფრო, არ ვიცი, ჩემი აზრით ნებისმიერ ადამიანისთვის მნიშვნელობა არ აქვს, რომელი პარტიის მხარდამჭერია, მნიშვნელობა არ აქვს ამ კანონზე რა გონია რუსული, ამერიკული თუ ფრანგული, ნებისმიერი ჯანსაღი მოაზროვნე ადამიანისთვის არის ფაქტი, რომ არ შეიძლება ხელისუფლებაში ყავდეს იმ ადამიანების ჯგუფი, რომლებიც პოლიტიკურ ოპონენტებს უსწორდებიან ასე, რომლებიც მასიურად ურეკავენ ან ადამიანებს, აგინებენ, ემუქრებიან, შემდეგ უსრულებენ აი ამ მუქარებს და საბოლოოდ ადამიანები, რომლებიც ვერ ეგუებიან განსხვავებულას, ეს ხო ყველასთვის ნათელია, ვინც ამას არ ხედავს ან ვერ ხედავს, ესენი არიან ადამიანები, რომლებიც პირდაპირ არიან ქართულ ოცნებაზე დამოკიდებული, პირდაპირ არიან ბიუჯეტზე დამოკიდებული ხალხი, რომელსაც სხვა გზა არ აქვს გარდა იმისა, რომ ქართულ ოცნებასთან ერთად იყოს. დღესაც მაგალითად რაღაც მარში აქვთ ოჯახის სიწმინდის დღესთან დაკავშირებით, რომელიც უნდა რომ ქართულ ოცნებას მიიკრას სათავისოდ, თქვას რომ აი ესენი არიან ჩვენი მხარდამჭერები და ამ მარში ზე მისული ადამიანებს კი იმას ამბობენ, რომ არ გჭირდება კანონი, რომელიც ერთმანეთს გვაპირისპირებს. ვერავინ ვერ გაიგო, ვერც ქართული ოცნების ამომრჩევლებმა ვერ გაიგეს, რატო შექმნეს უცებ ესეთი კრიზისი. ხო მიცოდნენ, რომ ჩვენ ამას დავიცავდით კბილებით, ხალხმაც ეს იცოდა და ნუ უბრალოდ ადამიანების რეაქცია გულწრფელი ესეთა, რომ არ ვიცი, კანონმა დაანებეთ, არ შეიძლება ახალგაზრდების ცემა, შეუძლებელია ვინმე უყუროს ცემას და თქვას, რომ კარგია და კი ღირსებია. სხვათაშორის ეს იყო დღეს საერთო იქ ოჯახის სიწმინდის მარშზე მისული ადამიანების კომენტარების ნაწილში, რომ აი ეს ძალადობა იყო ერთგვარად წითელი ხაზი, სადაც ამბობდნენ რომ ეს არის მიუღებელი. სხვათაშორის თქვენ სოციალურ ქსელით მიმართვებში სულ მათ მიმართავთ, ხშირად მიმართავთ, ვინც წინა ხელისუფლების დროს წინა 9 წელს აპროტესტებდა, ამას რამე გამოხმაურებებიც ხომ არ არის? მე ხშირად მეუბნები, როცა საუბრობ იმაზე, რომ აი ნაციონალურ მოძრაობის დროს ხდებოდა და გავიგე, რომ ნაციონალურ მოძრაობის დროს ცემდა და მე ქოცებმა მცემეს და ხო შეიძლება რომ ქართულ ოცნებას ვილაპარაკო, მე ვინც ეხლა მცემეს, რომ გასაგებია რომ ვიღაცები ხედავდნენ რაღაცებს, რაც ხდებოდა და იყო გადაცნობები, მაგიტო გავაგდეთ ეგ ხელისუფლება, მაგიტო არ გყავს, მაგიტო ერთპიროვნულად არ გვეყოლება არასოდეს, მაგრამ რა აზრი აქვს, რას ხედავდი 20 წლის წინ, თუ ეხლა ვერაფერს ვერ ხედავ, ეხლა რაც შენ თვალწინ ხდება, შენს ახლობლებს ურეკავენ, მეგობრებს ურეკავენ, ხედავ აქციაზე როგორ მირეკეს ადამიანები, ხედავ კაცი როგორ გაიტაცა სპეცრაზმა და მე ნაცემი დააბრუნა უკ
ხან ხედავ როგორ უსაფრთხებიან ადამიანებს და ფიზიკურად უსწორდებიან რა აზრი აქვს რას ხედავდი მაშინ თუ ეხლა ვერაფერს ვერ ხედავ შენ სწოდნას ხო არანაირი ფასი არ აქვს ეგრე ამ ქვეყანაში ყოველთვის უბედურება იყო 1 საათი არ ყოფილა გადაბულად როცა კარგად ვიყავით და კარგად ცხოვრობდით რა ვიცი ერთ მართლა 1 საათს ვერ აღმოჩენთ ეგეს ადამიანები მუდმივად ამ ქვეყანაში იბრძოდნენ თავის უფლებებისთვის და მუდმივად სისტემა მათ წინააღმდეგ იბრძოდა და გასაგებია რომ შეიძლება და ჩვენ შვედეთში დაუვადებულიყავით და ბედნიერები ყოფილიყავით და აი ესეთ რაღაცებზე თავი არ აგვეტკეებინა და ალპენ გოლდის ახალ გემოზე გვეფიქრა მხოლოდ მაგრამ საქართველოს შორტ ქვეყანაში სადაც ყოველდღე უნდა დაამტკიცო რომ ღირსი ხარ თავისუფლების თუ გინდა რომ თავისუფალი იყო წინააღმდეგ შემთხვევაში არ იქნება თავისუფალი დღეს ამ ქვეყანაში თუ უფრო მეტი ადამიანია რომელიც მზად არის გარისკო საკუთარი სიცოცხლე საკუთარი ჯანმრთელობა იმისთვის რომ საკუთარი თავისუფლება და დამოუკიდებლობა დაიცვას მაშინ გავიმარჯვებ თუ არა ესე იგი არ ყოფილა ღირსება ამიტომ კიდევ გვაქვს რაღაცები დასამტკიცებელი ხა უსტავაზე რო იკრიბებიან იმ ადამიანებს ჩემთვის აღარაფერი აღარ აქვს დასამტკიცებელი ყველა მიყვარს და ვიცი როგორი ხალხიც არის მაგრამ საბოლოო ჯამში მაინც რაღაცები უნდა დაუმტკიცოთ მთელს მსოფლიოს აი ამ აქციების პარალელურად ბორის ამოვიდა ერთგვარი კრიტიკაც და მოთხოვნაც რომ ოპოზიციურმა პარტიებმა შესთავაზონ მოქალაქეებს ამ აქციაზე შეკრებილ ადამიანებს კონკრეტული გეგმა როგორ უნდა იქცეს ახლა ითარგმნოს ეს ყველაფერი როგორ უნდა მივიდეს არჩევნებამდე და შემდეგ ითარგმნოს უკვე საარჩევნო ხმებში აი როცა აქციაზე მივიდა ხოლმე არასოდეს მან პოლიტიკოსი არა ვარ არასოდეს მივხედავდი იმისა რომ უანვაჯო მქონია შესაძლებლობა ავსულიყავ სცენაზე და ხალხის მიმართა არასოდეს ეს არ გამიკეთება ყოველთვის აქციაზე ვარ როგორც ერთი რიგითი დემონსტრანტი და ახლა მეც ჩემი დემონსტრანტის იმიდან გეტყვით რომ მინახავს უამრავი გეგმა რომელიც პოლიტიკოსებმა შეიმუშავეს და არც ერთ მათგანს არ უმუშავეს შემდეგ ნახე ხალხის გულწრფელი პროტესტი როცა თვითდინებით მიდიოდნენ ადამიანები და კი არიან ორგანიზაციები რომლებიც რაღაცებს იფიქრებენ ხოლმე მაგრამ წარმოიდგინეთ არავინ რო აქცია არ დაანონსოს არც პოლიტიკურმა პარტიამ არც არასამთავრო ორგანიზაციამ ერთ ადამიანს შეუძლია რომ ფეისბუქზე ივენთი გააკეთოს და გაბრაზებული ხალხი თავის თმევა პარლამენტთან ან ნებისმიერ სხვა ადგილას ანუ ეს არის თვითდინება რომელიც ჯერაც გამოდის კარგად გამოდის გასაგებია რომ იყო რაღაცები ვიც ვიღაც არ მოეწონა ხამისტება მაგალითად კონკრეტულ დღეს სადმე წასვლა მაგრამ მე რა სურათის მაქვს ნახე მაგალითად როცა ბავშვები ჩამოვიდნენ იუსტიციის სახლის წინ და გაჩერდნენ ვიღაცამ რუპორში უცებ და იძახა არც ვიცი ვინ იყო არც ხალხმა არის ის რომ გმირთა მოედანზე ხარ წასულიყავით კი ოხახმა და წავედით და გადავკეთეთ. ანუ ამაზე შეიძლება გვემშელა ორი კვირა, კვირა ნახევარი გვეფიქრა, ღირს, არ ღირს, რომელი საათია, სხვა დროს ხო არჯობია, მაგრამ ესე სპონტანურად უფრო კარგად გამოვიდა. გასაგებია, რომ გეგმა ყველას უსწრებს. მაგრამ აი ნახეთ, ხო ნახეთ ერთ დღეს პოლიტიკოსების სცენაზე, მათ შორის ზურა ჯაფარიძეს, რომელსაც მხარდაჭერით შეხვდა აქცია. ანუ ამ დღესეც იყო ასეთი ტიპის კრიტიკა, რომ აი სცენაზე რომ ახვედით, უნდა გეთქვათ რაიმე კონკრეტული და არა ჯოს. ხო, საბოლოო ჯამში კარგია, მართა მეც გამიხარდებოდა, რომ არსებობს ადამიანი, ვინც გამოვა, იქნება სრული მხარდამჭერა, მოვა და ისეთ რაღაცას მეტყვის, რაც მეც მომეწონება, მასაც გაყვავი, მაგრამ როგორც კი ნებისმიერ ერთი პოლიტიკური ჯგუფი ან პოლიტიკოსების გაერთიანება გამოვა კონკრეტულ გეგმას დაწერს, მერწმუნეთ, რომ ეს გეგმა იქნება გამხლეჩავი ამ ყველაფრის და ადამიანებს ერთმანეთთან დააპირისპირებს. საერთოდ გამოსავალს, ანუ შეთანხმებული გეგმის დადება რატომ არ არის შესაძლებელი? ამ თვითდინებაში პოლიტიკოსებმა, პარტიებმა ხომ უნდა იპოვონ თავისი ფუნქცია და ადგილი უფრო კონკრეტულად? რა თქმა უნდა, მგონია რომ ეხლა მაინც ნაპოვნი აქვს, შეიძლება რომ უკეთესი ადგილი იპოვონ, შეიძლება რომ უფრო ჩაერთონ პროცესებში, მაგრამ ეს პროცესი არ არის მხოლოდ ქუჩაში დგომა, პროცესი არის პლუს საერთაშორისო პარტიული ურთიერთობა, პლუს იყო თავის ძოზე პარლამენტის შიგნით ჩხუბი და პლუს ადამიანებისთვის რაღაცების ახსნა. და გეგმის შეთანხმებას რა უშლის ხელს? შეიძლება ეს ასე მოხდეს, არის კომუნიკაცია, კონსულტაცია. კომუნიკაცია რა თქმა უნდა არის. დიალოგი რთულდება, ეს დიალოგი თუ არა? ოპოზიციურ პარტიებს შორის რა თქმა უნდა კომუნიკაცია არის, უბრალოდ არ ვიცი რამდენად არის რესურსი. რო ერთიანი გეგმა შეიქმნას და ყველა ერთ რაღაცაზე შეთანხმდეს ისეცე რომ ადამიანებს შესთავაზონ. გასაგებია რომ არსებობს კრიზისი, რომელიც აჩენს მოთხოვნას იმაზე რომ ყავდეს უნე ლიდერი და თუ არ არის უნე გამოკვეთილი ლიდერი, ყავდეს გაერთიანებული ოპოზიცია, ეს არის უკვე ჩვენზე დამოკიდებული, რამდენად იქნება ეს სწორი უნდა გადაიწყვეტოს და შემდეგ რამდენად არის მოხერხებადი ერთია რომ რაღაც გვინდა და მეორეა გამოგვივა თუ არა ეს ყველაფერი. დანარჩენს რაც შეიძლება ჩვენ რა უნდა გააკეთოთ? ჩემი აზრით ქართულ ოცნებას აქვს ლიმიტირებული რესურსი, შესაბამისად აქვს ლიმიტირებული დრო. რაფად იმიტომ გადაუზავნეს სალომე ზურაბიშვილს ეს კონკრეტული კანონი ხელმოსაწერად, იმიტომ რომ დროში იწვევიან სინამდვილეში უნდათ რომ მალე მოითავონ ეს ყველაფერი, რომ მეორე სიტუაცია დააწყნარონ. ეხლა მაინც ექშენია, ვეტოს ველოდებით, შენიშვნს ველოდებით და ასე შემდეგ. ჩვენ თუ გავაგზავნო ერთადერთი ძალა ეხლა ამ ქვეყანაში ვისაც აქვს, არის ხალხი, ადამიანები, რომელსაც ყოველ დღე შეუძლია თვეზე მეტი ხნის განმავლობაში რომ რუსთავაზე შეიკრიბონ და ასე თუ გავაგზავნეთ ჩემი ღმერთმენით, შეუძლებელია ქართულმა უცნებამ ამას გაუძლოს. ერთი შიგნით აქვთ ბზარები,
გამოდის უამრავი ინფორმაცია, რომ გაგიჟებულები დარბიან და ყველას ეშინია და ბიძინევანიშვილი ვერ ახერხებს ყველას დაწყნარებას და წნეხი გაიზრდება როგორც შიგნით, ასევე საერთაშორისო პარტნიორების მხრიდან. მათ შორის ის რომ სანქციები, ეს არის უბრალოდ ინფორმაცია, რომელიც მიიღეთ თუ რას შეიძლება იყოს ნუბოდეს, ანუ გარედან რა ჩანს. პლუს დაკვირვება, პლუს კულუარული ჯორები, რომლებიც გამართა მაგალითად ხარიბაშვილის შემთხვევაში, რომელსაც თავიდანვე შინოდა რომ ამერიკელების პასუხი იქნებოდა ძალიან ხისტი, მან გააკეთა განცხადება, რომელიც არაერთგვაროვანი იყო, თუმცა წავისაც უნდა გაგება სადარო პროცესებიდან რაღაცნაირად ირიბად დისტანცირებული იყო, არ გამოვიდა და არ გამოუვა რა თქმა უნდა, მაგრამ ესეც გვიჩვენებს, რომ არ არიან ერთიანი გუნდი. საბოლოო ჯამში ეშინიათ და მათ სახეებზეც შეგიძლიათ ეს ყველაფერი წაიკითხოთ და მათ განცხადებაში ომახი დაეკარგათ ადამიანებს, კაც რომელსაც უწევს რომ სამსახურში სპეც რაზმის დახმარებით მივიდეს, შეუძლებელია რომ რაიმე ომახი ისევ შერჩეს და იმის თქმა მინდა რომ ჩვენ ეს რაღაცა სანქციები თავზე არ გვეცემა და მათ ხალხის მხარდამჭერა თავზე არ გვეცემა, ჩვენ რო აქ ვდგავართ რაღაცეებს უძლებთ, ამას უყურებენ ჩვენ ევროპელი და ამერიკელი პარტნიორები და სწორედ ამიტომ გვეხმარებიან ჩვენ. ჩვენ გასათო ყანას არავინ არ გათოხრის, მაგრამ დახმარება რა თქმა უნდა იქნება თუ ჩვენ გავაგრძელებთ მუშაობას. ძალიან დიდი მადლობა ბორის ჩელეყურუა, გირჩმეტი თავისუფლებიდან პასუხობდა ჩვენს შეკითხვებს.